მოგესალმებით გოგათივიზა, გიორგი შაქარაშვილის დედის წერილი. გარდაცვლილი ფეხბურთელის გიორგი შაქარაშვილის საქმის პროკურორის ნანა გოგუტიშვილის განცხადებით შაქარაშვილის დედის თამუნა შალვაშვილის მიერ სასამართლოსათვის გაგზავნილი წერილი საკმაოდ ემოციურია. როგორც გეგუტიშვილი განმარტავს, შალვაშვილმა წერილში ბრალდებულებთან დაკავშირებით მისი პოზიცია დააფიქსირა. დღევანდელ სასამართლო პროცესზე სასამართლომ გააჟღერა, რომ მიღებული იყო გარდაცვლილი გიორგი შაქარაშვილის დედის წერილი, სადაც ქალბატონი გამოხატავდა პოზიციას, რომ მისთვის უკიდურესად მძიმე იყო წარმდგარიყო სასამართლოს წინაშე და მიეცა ჩვენება. მისთვის მნიშვნელოვანი იყო სასამართლოს ცოდნა და პოზიცია და ქალბატონთან თამარ შაქარაშვილის წერილში დაფიქსირებული იყო, რომ აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმეზე ექვსი არასრულწლოვნის მიმართ მათთვის წარმოდგენილი ბრალდების ფარგლებში სასამართლოს მიეღო მკაცრი გადაწყვეტილება. საკმაოდ ემოციური წერილი იყო. წერილში დაფიქსირებული იყო, რომ მისთვის მძიმე იქნებოდა შვილის მკვლელობაში ბრალდებულები პირების ნახვა და სასამართლოსათვის ასეთ მოცემულობაში ჩვენების მიცემა. ასევე დღევანდელ სასამართლო პროცესზე დაიკითხა გამომძიებელი, რომელმაც ისაუბრა საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებების შესახებ, რომელიც უშუალოდ მის მიერ იყო განხორციელებული. ასევე დღევანდელ სასამართლო პროცესზე გამოკვლეული იქნა ბრალდებულების სატელეფონო ნომრების დეტალური ინფორმაცია. ეს არის შემავალ-გამავალი ზარები, რომლითაც დადასტურდა თითოეული პირის მოქმედება, მათი გადაადგილება. კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ წარდგენილი ბრალი საფუძვლიანია და მოლოდინი გვაქვს, რომ გამამტყუნებელი განაჩენი დადგება, განაცხადა გოგუტიშვილმა. ცნობისათვის, ფეხბურთელ გიორგი შაქარაშვილის საქმეზე ბრალდებული ექვსი არასრულწლოვნის საქმეზე მოწმის სახით დასაკითხ პირთა სიაში შაქარაშვილის დედა თამუნა შალვაშვილი ბრალდების მხარეს ყავდა. თუმცა შალვაშვილის წერილის შემდეგ ის პროკურატურამ დასაკითხ პირთა სიიდან მოხსნა. შემდეგ ის სასამართლო 5 ოქტომბერს 3 საათზე გაიმართება. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერე და ხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.